საქართველოს აქვს ყველა საჭირო ინსტრუმენტი, რომ შეუერთდეს ნატოს წევრ ქვეყნებს. ამ შესახებ სამხრეთ კავკასიაში ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურმა წარმომადგენელმა ჯეიმს აპატურა იმ განაცხადა. ამავდროულად სპეციალურად თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენციაში მონაწილეობის მისაღებად ჩამოსული ჯეიმს აპატურა ამბობს, რომ ნატოს არ სურს ისეთი სიგნალები გაახმოვანოს, რომელიც საქართველოს საფრთხის ქვეშ დააყენებს. საქართველოს თავდაცვის მინისტრი კი ალიანსისგან პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებას ითხოვს. საქართველო ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე მთავარი გამოწვევები და მოლოდინი ნახეთ ქეთი ჩოხელის რეპორტაჟში. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ნატოს პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებისაკენ მოუწოდებს. თავდაცვისა და უსაფრთხოების კონფერენციაზე სიტყვით გამოსვლისას თინა ხიდაშელმა საქართველოს მოსახლეობის მოლოდინზე ისაუბრა. მინისტრი დარწმუნებულია, რომ ალიანსის პასუხი რეფორმებზე ადეკვატური იქნება. ჩვენ საშინაო დავალებებს წარმატებით ვასრულებთ და ველოდებით ადეკვატურ პასუხს ჩრდილოატლანტიკური ალიანსიდან. ჩვენ რა თქმა უნდა უფრო მეტის ამბიცია გვაქვს, ვიდრე მხოლოდ პარტნიორობის. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენლის ჯეიმს აპატურაის განცხადებით, ალიანსი დეკემბრის მინისტერიალსა და ვარშავის სამიზე საქართველოს ხელისუფლების მიერ მიღწეულ პროგრესს აღიარებს. თუმცა მისი თქმით, ნატოს არ სურს ისეთი გზავნილი გააკეთოს, რაც რუსეთის პროვოცირებას მოახდენს და საქართველოს საფრთხეს შეუქმნის. მოგვიანებით აპატურა იმ განმარტა, რომ საქართველოს ნატოში წევრობა რუსეთთან ურთიერთობებით არ იზომება. We don't see Georgian membership. ჩვენ არ ვუყურებთ საქართველოს ნატოში წევრობას რუსეთის პრიზმიდან. ჩვენ საქართველოს ნატოში ინტეგრაციის გზას, ნატოს ღირებულებების, ნატოს სამხედრო და პოლიტიკური სტანდარტების გაზიარებას, დემოკრატიულ მართლობას, მედიის თავისუფლებას, სასამართლო სისტემის დამოუკიდებლობას უკავშირებთ. ქვეყნის მომავალს მხოლოდ ევროატლანტიკურ ალიანსში ხედავს საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ირაკლი ღარიბაშვილი მიიჩნევს, რომ ჭიდრო კავშირი ნატოსთან რეგიონში უსაფრთხოებას გააძლიერებს. ამასთან პრემიერი აუცილებლობად მიიჩნევს პასუხისმგებელ და პრაგმატულ ურთიერთობებს რუსეთთან. ამ დიალოგს არ აქვს ალტერნატივა და ჩვენ კიდევ ერთხელ ვადასტურებთ ამ კეთილგონივრულ მიდგომას. მიუხედავად ამისა, ცალსახად ვაცხადებ, რომ ურთიერთობები რუსეთთან ვერ დაალაგდება ჩვენი სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის ხარჯზე. საქართველოს ევროატლანტიკურ პერსპექტივას აფასებს საქართველოს თავდაცვის მინისტრის ყოფილი მოადგილე მიხეილ დარჩიაშვილი. საქართველოს აქვს მოლოდინი, რომ გადაიდგმება კიდევ ერთი ნაბიჯი წინ, რაც საქართველოს კიდევ უფრო დაახლოებს ალიანსთან და უშუალოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება ეს გაწევრიანების თვალსაზრისით. თუ რა შეიძლება იყოს ეს ნაბიჯი, ამაზე საუბარი ალბათ ნაადრევია, ეს უშუალოდ 28 წევრი ქვეყნის გადასაწყვეტია, თუმცა ერთ მნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ სათანადოდ უნდა დაფიქსირდეს და შეფასდეს საქართველოს მიერ ჩვენი შეიარაღებული ძალების, ჩვენი სამხედროების მიერ შეტანილი ფასდაუდებელი წვლილი. რა ფორმით მოხდება ნატოს მხრიდან საქართველოს პროგრესის აღიარება ვარშავის სამიზე, ჯერჯერობით უცნობია. აპატურაი ამბობს, რომ ამ საკითხზე ალიანსს გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია. ნოემბრის ბოლოს ბრიუსელში ნატოს შტაბინაში საქართველოს მინისტრს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში დავით ბაქრაძეს ელიან, რომელთანაც ქვეყანაში განხორციელებულ რეფორმებს განიხილავენ.